პირველი ფსიქოლოგია ურა მეორე ბატონო შენს კარგად გესმის ჩვენი კარგი ირაკლი მილიონი რამ გვინახავს მილიონი ნაციონალები ხელისუფლებაში დაბრუნდებიან და ყველაფერი იქნება ისევ ისე ზღაპარია ეგ შეუძლებელია ვეღარ იქნება მაქსიმუმ ისინი ხელისუფლებაში დაბრუნდნენ რაღაცა პატარა კომპონენტით ვიღაცასთან ერთად მაგრამ ის რაც იყო საუბრობენ ამაზე ანუ ვადამდელი არჩევნები პროპორციული ვადამდელი არჩევნები უნდა იყოს მე ამას მე ხო და ამას გეკითხებით ანუ ნაციონალების წინააღმდეგ ან ოცნების მხარეს კი არ ვცვა მე ამ კითხვას სხვათა შორის ამ არჩევნების დროს სულ ვცდილობ რომ მართლა ძალიან ნეიტრალური პოზიცია ხმავის მივეცი ისეც მივეცი რომელიც მეორე ტურში ვერ გადავიდა თუ ჩემი პასუხი მეც ეგეც მივეცი რა თქმა უნდა ეხლა რომ შევედი კაბინაში არჩევანი თქონდა უცნობი ვიცოდი რომ ვერ გადავიდო და ვერანაირად მაგრამ შალვასის მივეცა შალვას მივეცი იმიტომ რომ ერთხელ დასამუშავოთ ამ კაცთან პინათელი ვიქნები რა კარგი ეხლა ეხლა ვის